გოგო. უთხარი შენ ქმარს და წევიდეთ. მე ჭიჭიკიას ვეტყვი, ახლა 5-6 დღე წევიდეთ, ჰა? ვაიმე, იცი რა კარგი ყოფილა. უკან წამოსვლა არ მოგინდება თურმე. ხო, ხო. ხო, უთხარი. ხო, რა ვიცი. ალო. ალო. დედა, რა ჯანდაბა დედა. კი არ დაჯდა, ამას დაჯდა, ხუნაკი. რამ დააჯინა ახლა ეს დედა ხო სატენი სად არის? ნეტა, ნეტა რამ დააჯინა? რამ დააჯინა ნეტა, ა? რა იყო? ქალო, კაი, შეხედე, დღე სულ ტელეფონზე ლაპარაკი, გაიგონია, ქალო, სულ ტელეფონზე ლაპარაკი. კაი, ტელეფონი არ გეცოდება, არ გეცოდება. ყური მაინც შეიცოდეს სენიორობის ზონებით რო ხარ გამყელებული სახეზე. კაი, ახლა დამანებე თავი და შეეშვი ამ ჭკუის რიგებას რა. დაჯდა ტელეფონიო, მე იჟავ რა ტელეფონი დაჯდაო. ზილის საკულიატორი არ გეყოფა ყოველ დღე, რას ამ ტელეფონზე ლაპარაკი. ხო, ახლა შენ ლაპარაკიც დამიშალე, მთელი დღე მარტო ვარ სახლში. არ გიშლი, კაცო, არ გიშლი, ილაპარაკე, მაგრამ სულ ლაპარაკი გაიგონია იმ დღეს კიტრს თვლიდა და კიტრი მიიგო ყურთან ტელეფონი. ინსტინქტურად. დედა, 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 დედა. იდი მაჭამე, ვაგდენ ლაპარაკს, ის გირჩევნია, მაჭამე რაღაცას გავსი უღრლუყვა საჭმელს რაღაც. ვერაფრის გაკეთება ვერ მოვასწარი და ჩაის გაგიკეთებ თუ გინდა. თუ გინდა ყავას. მშიად ხო ვეუბნები და ჩაის გაგიკეთებ ან ყავასო რა. ჩაი, ყავა, ყავა, ჩაი, ჩაი, ყავა, ყავა თუ ჩაი, ჩაი. ვაიმე დედა, რატო ვარ ცოცხალი შენ ხელში? სულ დუღარ ეწყალი, მტერმადალია, ქალო, აღარ შემიძლია ამდენი მშია თქო და ცხელ-წყალს დაგალევიებ თუ გინდა. მომსმის, მეშინი არ დევიდუკრო ფეხები, აი გედემესხას უცებ ფეხს. ვერ მოვასწარი ეს საჭმლის გაკეთება და ჰე, მანკალი თუ გინდა. და საერთოდ ახლა იცი რისი ეპოქაა? რისი? ფემინიზმის. ანუ ქალი და კაცი თანასწორია. გეიგე? მერე? მერე შენ გააკეთე საჭმელი და მიერთვი. აჰა, ესე იგი, რისი ეპოქაო რა მითხარი? ფემინიზმის. კიდე გითხრა? ეს ახალი სიტყვა უსწავლი ახლა. თალი კი არ გასწავლა უეჯელი ახლა მაგის ბელე გვერა ქმარი რო ყავს. ისე გინდათ მეც რო ვიყო, ხო? თავის ქმარს რო ემაშო, აი სადილებს და იმ გესაკეთე ეს ბელთაყვაკაცი. შევხვდა იმ დღეს ბიჭო იმან ჩემ გემუჯაში და წამოდიო ჩემთან გეპატიჟებიო. გამინართა სახლი, მე ვთქვი დასალევად მეპატიჟებო თქო და რა პონჩიკები გავაკეთე თუ იციო, მეთქი რა ჭიჭიკო. უნდა გაგასიკიო თითებს შეიკვრიტაო ეს ბოთე. ოიმე, თუ არა ცუდ პონჩიკებს აკეთებს შენ მამზე. შენც რო გააკეთო, კი არაფერი გიჭირს. შეგენაცვალე და საღამოობით მერე კიდო ჩავჯდები აქ ერი მაშინ რა ქვია კრესლოში და წინდებს მოგიქსოვ ზამთრისთვის. ვაი არა გიჭირს. გვერდები მანამდე თქვენ. ვაი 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 ვაი. დედა დამტოვებ შეწავალ მე გარეთ შევჭამ რაღაცას კაცი დამანებე ბატონო, მიბრძანი. დამანებე თავი ერთი ქალო. ხო. რა გთხოვე მე? რა? ხო გითხარი, ორი დღე აგდე, ხო გითხარი ეს მაიკა გამირეცხე, ხო გითხარი? რას გადამეკიდე კი მარა? ეგერ არის სარეცხი მანქანა. ჩადევი სარეცხი მანქანაში, ჩააყარებ ხვნილი, ჩართე და გეირეცხება. ისე ბატონო ჭიჭიკო. ქალი და მამაკაცი თანასწორია. კიდევ შეგახსენოთ? აჰა, ესე ქალი და მამაკაცი. დიახ, ბიჭო. თანასწორია ქალი და მამაკაცი. მად კიდე არის სარეცხი და მიაყოლე მაგას. კაი, წამოდი, ადი, წევიდეთ. სად? ადი, სად ჩემო სიყვარული? წამოდი, ადი. შენ გენაცვალე, რესტორანში მივდივართ, ხო? რესტორანში კი არ მოვისმინი აგერ მანქანაში მატორი მაქვს ჩასადგმელი. წამოდი აქეთ და რა მატორი? ქალი და კაცი. არ ვიცი მე შენ თუ კოჟუხი და ის არ გათმენი. არ ვიცი ეს მატორი. გამოდი, მე რა ვიცი მატორი, კაცო. შენ თუ არ იცი განახებ მე შენ მაგას.